Ertertim nișnolovani gadațvatileba mimovișulot, ძალიან მოკლედ პრემიერ-მინისტრმა გუშინ საზოგადოებას თავად გააცნო გადაწყვეტილება რესპუბლიკურ საავადმყოფოსთან დაკავშირებით. მედპერსონალთან ირაკლი კობახიძის შეხვედრის შემდეგ საზოგადოებისთვის ცნობილი გახდა, რომ საავადმყოფოს უკანა ტერიტორიაზე აშენდება ახალი საავადმყოფო, ხოლო წინა ტერიტორიას გამოიყენებენ საინვესტიციო მიზნებისთვის. პრემიერმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ რამდენიმე წელიწადში აუცილებლად აშენდება ახალი სამედიცინო დაწესებულება, მანამდე კი მედპერსონალი არსებულ სივრცეში გააგრძელებს მუშაობას. Ასეთია პრემიერ-მინისტრის პირადი გადაწყვეტილება. Მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ გაჩერდება დაწყებული პროცესი, რომელიც უკავშირდებოდა ექიმების და პერსონალის მიერ განცხადებების დაწერას, რეორგანიზაციას. Ჩვენ მოამზადებთ კიდევ ერთხელ ახლის თვეების განმავლობაში წინადადებებს და მის შემდეგ უკვე განისაზღვრება ის თუ როგორ გაგრძელდება პროცესი. Ჩვენი მთავარი ამოცანა არის ის, რომ გვჭირდება ახალი რესპუბლიკური სამანდატო, დღევანდელი ინფრასტრუქტურა არ არის სათანადო მდგომარეობაში, კარგ მდგომარეობაში. Შესაბამისად, ჩვენს ქვეყანას სჭირდება ახალი შენობა, ახალი რესპუბლიკური სამანდატო, რასაც ყველა იზიარებს, მათ შორის პირველ რიგში იზიარებს რესპუბლიკური სამანდატოს კოლექტივი. უახლოესი თვეების განმავლობაში მთავრობა, ჯანდაცვის სამინისტრო იმუშავებს ალტერნატიულ პროექტზე. Როგორც მოგეხსენებათ, დაგეგმილი პროექტი ითვალისწინებდა საავადმყოფოს გარკვეული ტერიტორიის გამოყენებას, უკანა ტერიტორიის გამოყენებას საინვესტიციო მიზნებისთვის, ხოლო წინა ტერიტორიაზე არსებული შენობის ადგილას, მისი დემონტაჟის საფუძველზე ახალი შენობის მშენებლობას. ალტერნატიული ვარიანტი შემოგთავაზეს ექიმებმა, რაც გულისხმობდა იმას, რომ უკანა ტერიტორიაზე შეიძლებოდა საავადმყოფოს შენებლობა, ხოლო წინა ტერიტორიის გამოყენება მოგვიანებით საინვესტიციო მიზნებისთვის. Ეს შემოთავაზება შეესაბამება იმ გეგმას, რომელიც არსებობდა თავის დროზე, თუ არსებობს ჯერ კიდევ 2007 წელს, თავის დროზე ბატონ ბიძინა იმანიშვილს ჰქონდა დაგეგმილი ახალი შენობის მშენებლობა, შემდეგ გასაგები პოლიტიკური მიზეზების გამო პროცესების გათვალისწინებით სამწუხაროდ ეს პროექტი ვეღარ განხორციელდა. Სწორედ უკანა ტერიტორიაზე იგეგმებოდა ახალი სამანდატოს მშენებლობა. Ჩვენ ვიმუშავებთ სწორედ ასეთ პროექტზე, კიდევ ერთხელ წარიმართება საპროექტო სამუშაოები და იგეგმება შესაბამისი პროცესი. პრემიერ-მინისტრმა ბატონმა ირაკლი კობახიძემ გამოგვიცხადა უკვე გადაწყვეტილება, რომ დაიწყება პროექტირება და მუშაობა შენობის, რესპუბლიკური სამანდატოს ძველი შენობის უკან არსებულ ცარიელ ტერიტორიაზე ახალი კლინიკის აშენებაზე და პროექტირებაზე. მანამდე ჩვენ გავაგრძელებთ იმავე ლოკაციაზე მუშაობას, როგორც ვართ. Გამოხდება განახლება ჩვენი ტერიტორიის იმისათვის, რომ ინფრასტრუქტურული პრობლემები, რომელიც არის, გამოსწორდეს, და სამი წლის შემდეგ, როდესაც აშენდება ახალი შენობა, სამედიცინო კოლექტივი გადავა ახალ შენობაში და წინა ეზო ძველი შენობით, რესპუბლიკური ძველი შენობით, რომელიც გამოუსე დაგარია კლინიკისთვის, მაგრამ არის მყარი შენობა, გადაეცემა უკვე სახელმწიფო საინვესტიციო მიზნებისთვის. ყურადღებით მოგვისმინა პრემიერ-მინისტრმა ყველა კითხვები დაგვისვა, პრაქტიკულად ყველა მთელი ინფორმაცია მიიღო არგუმენტებით და ჩვენი შეთავაზებებით, რომ ჩვენ რა თქმა უნდა პოზიტიური შედეგის იმედი ჰქონდა, თუმცა დღეს მიღებული გადაწყვეტილება იყო აი ყველაზე იდეალური გადაწყვეტილება, რაც კი შეგვეძლო. სხვადასხვა ვარიანტებს ფიქრობდით, ხო? შეიძლებოდა ცოტა ნაკლებად მისაღები, ძნელად მისაღები, მაგრამ ეს იყო აი აბსოლუტურად ვოლონტარი თლად არ იყო, მაგრამ ძალიან გასახარი გადაწყვეტილება. მე მინდა მადლობა გეარუთხა შევაქო პრემიერ-მინისტრი აი ესეთი მიდგომისთვის.